როგორც უკვე გითხარით, ბიძინა ივანიშვილი დღეს ონში იმყოფებოდა, სწორედ იგი გააკეთა მან რამდენიმე მნიშვნელოვანი განცხადება რუსების აგრესიაზე და საბაბზე, რომელიც მოსკოვს სააკაშვილმა მისცა. ვინ მისცა რუსეთს საბაბი, რომ 2008 წლის 8 აგვისტოს კავკასიონი გადმოელახა, ვინ გადმოწია საზღვარი მამისონის უღელტეხილზე 18 კილომეტრით. ნახეთ ბიძინა ივანიშვილის ონში გაკეთებული განცხადებები. მაგრამ ამასიგად ჰქონდა რაღაც მამისონის უღელტეხილი, კარგად იცით, ხო? 18 კილომეტრით გამოძევულებია, ხომ კარგად იცით? და ვისაც უჭირავს იქ ჰიდომეტ სადგურიო მიყვა და ის დროშები ვისი პრიალებს იქ და რაც მოხდა, ხომ კარგად იცით? ვინ იქნა ეს ივანიშვილმა შემოიყვანა იქ რუსი ჯარი? როდის მოხდა ეს და რანაირად მოხდა ეს? დაავიწყდათ და როგორ მოხდა ის, რომ 8 აგვისტოს 2008 წლის მხოლოდ მისმა სისულელებმა მისცა საშუალება რუსეთის ჯარს, რომ გადმოელახა კავკასიონი და შემოსულიყო? ეძებდნენ საბაბს და ეძებდნენ მიზეს. აი ეს საბაბის და ეს მიზეზის ამ კაცმა გაუძღვა და შემოიყვანა. ამისთვის საჭირო იყო ის სისულელები, რაც მან გააკეთა.